Pfizer-ის საქართველოსია ვაქცინაციაზე რეგისტრაციის პროცესის შეფერხებით მიმდინარეობს დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი ამირან ქამყრელიძის განცხადებით ქვეყანამ ამ ეტაპისთვის Pfizer-ის ვაქცინის 28000 დოზა მიიღო ვაქცინის დარჩენილი პარტიები კი საქართველოსი ეტაპობრივად შემოვა ქამყრელიძე განმარტავს რომ 28000 დოზა ორად გაიყოფა და მეორე ნაწილი პირველადი დოზით აცრილ მოქალაქეებს შეენახებათ ვაქცინაციის საიტზე შექმნილი შეფერხების გამო ეკატერინე ტიკარაძე მოქალაქეებს ბოდიშ სუხტის ჯანდაცვის მინისტრის განცხადებით ვაქცინაციისთვის რეგისტრაციის სისტემაში შეფერხება გამოწვეულია მაღალი მიმართვიანობით. Ჩვენს ჩართული იქნება საქართველოს მასშტაბით 7 კლინიკა, ეს იქნება რესპუბლიკური საავადმყოფო, ამტელ ჰოსპიტალი, ბოკერიას სახელობის კლინიკა და კავკასიის მედიცინის ცენტრი, ასევე გორში სამხედრო ჰოსპიტალი, ქუთაისის დასავლეთის სამედიცინო ცენტრი და ბათუმში ბათუმის რესპუბლიკური საავადმყოფო. Მე ვთხოვ ჩვენს მოქალაქეებს, რომ უფრო მეტი აქტიობა გამოიჩინონ და უფრო მეტი სანდოობა დააფიქსირონ ვაქცინაციის პროცესის მიმართ, ვინაიდან ეს არის ნამდვილად ერთადერთი გზა იმისათვის, რომ ჩვენ დავასრულოთ პანდემია. შემოსულია 28000 დოზა, რომელიც გაიყოფა ორ ნაწილად, მეორე დოზა კეთდება სამი კვირის შემდეგ. ჯავშნები იქნება 18 წლის ზემოთ, მაგრამ იმუნიზაციის საბჭოს გადაწყვეტილება უკვე არსებობს, რომ ასაკი დაიწევა 16 წლის ზემოთ. მეორე კვირაში ვიცით, რომ კიდევ დამატებით დაახლოებით ამ მოცულობის უნდა შემოვიდეს, ივლისის ბოლოს უკვე უნდა იყოს სერიოზული შემოსვლა, როგორც გითხარით და ივლის-აგვისტოში ჩვენ დიდი ალბათობით გვექნება 900,600,000 დოზა Pfizer. თანდათანობით ჩვენ უნდა ავიდეთ ჩვენ სამიზნე დღიურ მაჩვენებელზე, რომელიც გახლავთ 20-დან 25,000-ამდე. უერთდებით ამ სასიხარულო პროცესს და მნიშვნელოვანს, რომ დღეიდან უკვე არჩევანს დაემატება Pfizer-ის ვაქცინა. ჩვენ ამ მიმართულებით ძალიან კარგი გამოცდილება გვაქვს, იმიტომ რომ პირველივე დღიდან ჩავერთოთ პროცესში და ბევრი კაბინეტი მუშაობდა და Pfizer-ის მიმართულებითაც ეს პროცესი დაწყობილი იყო. ასევე ეხლა ჩვენ დავამატეთ 10 კაბინეტი 12-საათიანი რეჟიმით და 7 დღე კვირაში სამუშაო რეჟიმით. რეალურად მზაობა გვაქვს სრული, ჩვენ კადრებით გადამზადებული გვყავს დამატებით. ყველანაირი აღჭურვილობა რა თქმა უნდა მზად გვაქვს და მაქსიმალურად ველოდებით, რომ ყველაფერი იყოს სწორად, კარგად და ხარისხიანად გაკეთებული. ამტელ ჰოსპიტალი პირველ ჯერზე იყო ვაქცინაციაში Pfizer-ში ჩართული, ჩვენ გვაქვს გარკვეული გამოცდილება, ასე რომ აბსოლუტურად მზად ვართ Pfizer-ის ვაქცინის დაწყებასთან დაკავშირებით. Ну, რასაკვირველია, ყველას მოუწოდებ Pfizer-ის ვაქცინაციას და არა მარტო Pfizer-ის, სხვა ვაქცინებითაც, რასაკვირველია.